ხო და ანთროპოსი ასევე არის გარკვეული რაღაცის კეთების ხერხი. ეს ძინა ვიდეო გამოთიშე. ხერხი. და ხო. და ეს ბზარი სწორედ მაქსიმეს ჩამოყავს ლოგოსების დონეზე და ამით ადამიანს ეძლევა უდიდესი, ესე იგი, თუ ეხა გამბენის იმას შეიძლება მიუსადაგებთ, ეს ორი ტექსტი გამომიგზანა ერთად. ტერტერა გეორგი. ტერტერ გეორგ. გამომიგზანა და ეს ერთმანეთგან დამოკიდებული ტექსტებია, მაგრამ ნუ უბრალოდ მე ერთად ავიკითხე და ერთად ვე იმოშვები. კამპოც ხარშა. თან აღერ დავდივარ და დამყავს ზუზუ. ასე ერნებ დილას მეც. სუნთკავ სუპტაჰერს. მიღუძებ. კუნთებს ვაორჯიშებ. ორი. კუნთებს ვაორჯიშებ. თავ ლიპირიკოს. ენასაც ვაორჯიშებ. ტვინის კუნთებსაც ვაორჯიშებ. თქვენ ყურის კუნთებს გივარჯიშებთ. და ასე შემდეგ. ხო და ხო, აი ეს ზარი არის სწორედ ანარქიის, საერთოდ ეს ანარქიულობა. ანარქიულობა დღეს ფილოსოფიური საკითხია. ეს აგამბენს აქა, აქ შემოტანილი ეს ანარქიულობა. ტეტერა გევარქის თხოვე უფრო მეტი ფართო ტექსტი გამოგზავნა, ორი გვერდი იქით, ორი გვერდი აქეთ, უფრო კონტექსში გავიგებდი. ამ სხვადასხვა ტონზე ძალიან პატარა გვერდიც არ არის რა, რაღაც პატარა ის არის რა, აბზაცი. იმ აბზაციდან ეხა ხტინ ხარ მახსოვს ზეპირად, უბრალოდ რადგან აგამბენის აზროვნების ასე თქვა თითინერარი მონახაზი ვიცი, მარშრუტი. ხო, მე რა დაახლოებით ნუ ხვდები რაც იქ იყო. Ну, а ეს არის ესეთი ედგვარი ლოგიკური მსჯელობითი გზა არის. Ну, ეს მაშას ადამიანს ვადი მომენტია რა. ვაზროვნებ მაშას ადამიანს ვარსებებს. და სწორედ აზროვნებასა და არსებობას აკავშირებს სწორედ ეს მაშას ადამიანს, რომელიც თავისი არსით არის განუსაზღვრული. Вообще, მისი განსაზღვრება შეუძლებელია. კიტრი მაშას ადამიანს ჯენტლმენი, რაღაც ეგეთ. ხო, რებისმე რაღაცა მაშას ადამიანს მოაბა, ხო? ეს მაშას ადამიანი არის როგორი ცარიელი, ანარქიული ტოპოსი. ხო. ტოპოსი. ხო, ხო და აქ ამ ანარქიულობაში და უფორმობაში სამ ამ რამეთუ თუ მაშას ადამიანს აი ამ გზარში არასეოს არავითარი კანონი, არავითარი, ეს არის ერთგვარი იქიდან შეიძლება ყველაფერი ამოიზარდოს, ისევე როგორც თუ ლოგოსში შეგვაქვს განსხვავება გვარწესსა და ესე იგი თავად ლოგოსსა და გვარსახეს, ესე იგი ტროპოს შორის. ამას შეგვიძლია შეიძლება მაშინ მიიღებ, რომ ადამიანი სულაც არ არის ამ ლოგოსისგან, ამ ლოგოსისგან განსაზღვრული. რომ ზარში ყველაფერი შეიძლება მოხდეს. ეს სულ თავისუფლებას გაძლევს რა, მოკლედ ეს. აი ეს ამგვარი განხეთქილება რაც შეიტანა თავად ლოგოსში მაქსიმე აღსარებელმა. ეს აღარასდროს არ მოხდა რა, ამისი შემდეგ არც ფილოსოფიური და არც თეოლოგიური დამუშავება. ერთადერთი ვინც ამის ფილოსოფიური თეოლოგიური დამუშავება, პროფესორეთ შეამჩნია ეს და ამისი დამუშავებას ფილოსოფიურად მიხო ხელი არის ეს ლუდოვიკოს. ეს არის ნიკოლოს ლუდოვიკოსი, მღვდელია ამ საბერძნეთში ძალიან პოპულარული ზიზულასის მოწამ. ეს მაქსიმე აღსარებული სპეციალისტად ითვლება მსოფლიო დონეზე. მან შეიტანა, დაინახა ეს განსხვავება და აღწერა თავის დისერტაციაში. შემდეგ საოცარ ისე რომ შემდეგ ის ამას აღარ დაუბრუნდა. აი ამ მაგრამ
ამ ეხა ეს განსხვავება შემჩნეულია გაგერედი შეესაც და ყველასაც აქვს, მაგრამ არავინ ამის თეოლოგიას, ამის ფილოსოფიურ გააზრებას არავინ არ მიხო ხელი, არც ამას კელმა და არავინ. იმდენად რთული წესა, ეხა აი ვინც ეხა ამის ფილოსოფიურ გააზრებას მიხო ხელი, არის ეგერ ხედავთ მე-20 საუკუნის პოსტმოდერნისტები. რომელთა თავს პოსტმოდერნისტებს დავუწოდებენ. ხო? ეს ბზარზე, ესეთ ბზარზე ჯერ კიდე ლოსები ლაპარაკოს, არა ოღონ არა იმასთან მიმართებაში, ლოგოსებთან, მარქსისტების ლოგოსებთან, არამედ როდესაც ლაპარაკობს ნეოპლატონურად თეოლოგებს. ესე თავად ნეოპლატონიზმის აღწერის პერიოდში როცა აღწერს, აი იქ იყენებს აი ამგვარ ეს ჰეგელიანური სულებია. თეზა, ანტითეზა შორის ეს ჰეგელიანური სულებია, რომელიც შემდეგ თვითონ სულები განა ჰეგელი კი არა, ჰეგელის ფილოსოფია კი არა, ეგ ამ ჰეგელის ლოგიკური სულები. აზროვნებითი, აზროვნებითი სულის სულები გამოიმეორეს, ოღონ მიმართეს სხვადასხვა საკითხებზე, რაზეც მაგალითად ჰეგელი არ მიმართეს, ეს გამოიყენეს მისი მეთოდი. და ეს მეთოდი ჰეგელი იყო ყველაზე ესეთი პოპულარული ფილოსოფოსი რუსებისთვის. მე-20 საუკუნის დასაწყისში კანტი რაღაც კანტი დეკარტი არა, მაგრამ ჰეგელი კი. და ეს ჰეგელიც ერთგვარად იყო გააზრებული აი რაღაც მარქსისტურ სტილში, ამიტომ ფლოროვსკი, ფლორენსკიც, ბულგაკოვიც, ესენი პირველად ჯერ მატერიალისტ მარქსისტები იყვნენ და მერე გახდნენ თეოლოგები, იმიტომ აღარ დააკმაყოფილეს. მაგრამ და ასევე ჰეგელიანი აი გაზდეს ეს ჰეგელიანული მთელს რუსულ აზროვნებას და არ დაგვაუჩნდეთ რომ კოიევი და კოჟევი ეს ორი რუსი იყო, რომლებიც ჩადიან საფრანგეთში და სწორედ მისი უშუალოდ მისი მოწაფეები არიან. შემდეგ აი ეს ჩვენ რო უწოდებთ პოსტმოდერნისტებს, მათი გავლენა და პირდაპირ გავლენაც კი არის ამ დერიდაზეც და დელეზეც და საერთოდ მაგ 60-იან წლების იმაზე ფრანგულ ფილოსოფიაზე და კონტინენტალურ ფილოსოფიაზე დიდი გავლენა მოახდინა. ამიტომ ეს სულა მეთოდი აი ამ ეს იმის გამო რომ ლოსევი სწორედ ამ პირ ვერცხლის თაობის უკანასკნელი ფილოსოფოსი იყო, ალექსეი ლოსევი, რომელსაც ევასება და ეს ჩვენიო პეტრიცი და რუსთაველი და რაღაცე. ხო, ხო, ხო და ის იყო ქრისტიანი ნეოპლატონიკოსი და საკმაოდ ძლიერად აზროვნდა, მაგრამ მე ლუდოვიკოსი მას შეამჩნია უკვე, იმიტომ რომ ლუდოვიკოსმა მეტნაკლებად იცოდა ეს პოსტმოდერნული ფილოსოფიკ დერიდას ახსენებს, იქ ლევინას ახსენებს, იქ ლეოტარს ახსენებს და რაღაცებს და რადგან ეს იცის მეტნაკლებად, მან სწორედ შეძლო ამ განსხვავების ფილოსოფიური დანახვა, მაგრამ იგი განავრცო თეოლოგიურად. ესე იგი ფილოსოფიურად აღარ განავრცო ეს საკითხი, აღარ ჩაუღრმავდა ამ საკითხს ფილოსოფიურად. აი ეხლა ვინც ამ საკითხს უღმარდება ფილოსოფიურად, ოღონ კოსმინა ირიბა და არა პირდაპირ ამ ლოგოსტროპოსის გაყოფის საკითხს, არამედ აი ზოგადად აი ამ ჰეგელის ამ მეთოდს იყენებს და ანვითარებს, ეს აი უხედავს აგამბენია და შემდეგ აგამბენის აი ამ ციგნმა დიდი საკმაოდ დიდი გავლენა მოახდინა მალაბუზე, კატრინა მალაბუზე და კატრინა მალაბომ აი ხა ანარქიაზე გამოუშვა ჯერ სტატიები, ინტერვიუები და ხა წიგნის გამოშვა, რომელსაც ვამბობთ, ეს არის უკანასკნელი ბოლო სიტყვა კონტინენტალური ფილოსოფიის, ეს წიგნი ჯერჯერობით ანარქიაზე, სადაც ტერმინი განიხილება ამ შესახებ მე ორი სტატიაც დავწერ. მოკლედ ფილოსოფიურად ეს შიგნით მარტო ლოგოში შეტანილი ეს ლოგიკური სხვაობა ტრანსცენდენტურსა და იმანენტურს შორის, იმანენტი შორის ეს თვითონ ლოგოსში აქვს შეტანილი მაქსიმეს, ეს თეოლოგიურად დაამუშავა თავის დისერტაციაში ლუდოვიკოსმა, მაგრამ
ბრო პროსტოდ კერდა აღწერა რა ეს აღწერა პროსტო აღწერა და არავითარი შედეგები აქედან არ გამოიტანა გარდა იმისა რომ აი ეგზისტენციალურ ტერმინოლოგიაში დატოვა რომ ეს არის ღმერთსა და ადამიანს შორის დიალოგი თავისუფალი დიალოგი და ნუ ეს არის უბრალოდ რწმენითი მომენტი რომ ღმერთი არსებობს ღმერთი ადამიანში დიალოგში ეს რწმენითი თეოლოგიური პოსტულატები გააკეთა და არა ფილოსოფიური ეს პროცესუფლად რას ნიშნავს ეს ჯერობით არ არის განვითარებული ხო ოღონდ ну ჩემი გადასახედიდან ეს იძლევა საშუალებას უკვე ამ კონტინენტურ ფილოსოფიაში მაგრამ ანუ კონტინენტურ ფილოსოფია არც ეს შორს არის ამ ჩვენი ანალიტიკური ანგლოსაქსონული ფილოსოფიის როორტისთან მაგალითად რიჩარდ როორტისთან ეს შერიგება მომხდარია უკვე ეს არის ორი სხვადასხვა მეთოდით ფილოსოფიური ორი სხვადასხვა მეთოდით კვლევა რეალობის და ну რამდენადაც ორივე წარემატებიან იმდენად გადიან ერთ სადა იმავე იმაზე რა ქვია შედეგზე. უბრალოდ თავად მეთოდი, რომელიც მეთოდიდან ისინი ამას აკეთებენ, უკვე ქნის გარკვეულ ცხოვრების წესს. აი მეთოდი ქნის წესს ცხოვრებისა. აი ცხოვრების წესები განსხვავდება ერთმანეთს, მაგრამ არა რადიკალურად, ხო ხედავთ, დასავლეთი მაინც ერთი რეალობა არის ხო? მოხედავთ ამ ორი ასპექტის ანგლოსაქსონურისა და კონტინენტალურისა, მაგრამ ეს ანგლოსაქსონური ფილოსოფიის სათავეში დგას გერმანელი, კონტინენტალური ფილოსოფიის სათავეში დგას გერმანელი. ორი სხვა თქმა იმისა, რომ ანგლოსაქსონური ეს გულისხმობს ანგლოსაქსონებს, ხოლო არა გერმანელი ვიტგენშტაინი უდგას და ამათ გერმანელი ნიცშე და ჰაიდეგერი. ო, ეხლა ნიცშეზე საქართველოს პასკვილი გამოვიდა. ნიცშე სიფილისი დაავადებული და გიჟი იყო და დებილია, ესე იგი მთელი კონტინენტურ დასავლურ აზროვნებაზე ებრძვის სპიჩი. პასკვილი გააკეთა. მე არ ვავადდი მასე, კანტის შიზოფრენიი დაავადდა ბოლოს და დეკარტეც სუავადი იყო და ისტერიკები იყო. რა, რა უყუთ მე, ლეიბნიციც ეგეთი იყო და სპინოზა ვაფშე აი ერთ ოთახში ჰიპოხონდრიკი ერთ ოთახში შუშების ტვერში გარდაიცვალა წამებაში ის არა ეგრე როგორც მაგ სოკრატეც მახინჯი იყო და არ ვარ გულა და მელოტი რაღაც ისეთი იყო და პლატონი შტერი იყო შიშარა იყო არისტოტელე გაიგზა ეხა პიროვნულ თვისებებზე როგორ შეიძლება ეს მაგაზე კი არ არის როგორი ამან მაგასთან მიუხედავად ჩვენს ამ ფიზიკურ კონდიციებთან მიმართება როგორი აქვს შენს ცნობიერებას და აზროვნებას და აი ამ ბრძოლაში იკვეთება და დგინდება ადამიანი ადამიანად ეს ელემენტარული ფილოსოფიური სვლა არის ის და კრიტიკულად უდგება ნიჩეს აი ხა ოკეი ხოდა რაც არის ხა დაწერა რა თავში დაწერა გამოქვეყნა მიმდევრები ყავს პატუჩემული ადამიანია და ნუ უბრალოდ პასკვილი დაწერა იმიტომ რომ მის შინაგან რწმენას ეს ეგზისტენციალურ მეტყეობის თავს დაუწერა რა მოკლედ რა შეამყარა საკუთარი თავი ამ ერთგვარი ნიჰილიზმისგან რომელიც მისი აზრით გამოსჭივის ნიჩედა, მაგრამ ნიჩედა ნიჰილიზმი ნიჰილო, როგორიცო ამ ნიჰილოში, აი ამ ბზარში, არაფრობაში იბადებში არის შესაძლებელი ყოველგვარი ახლისა და ყოველგვარი მართლა რეალურად ახლის შექმნის შესაძლებლობა. აი მე ვქნი ყველაფერს ახლად, რომელიც არის სწორედ ბიბლიური და ქრისტიანული მოტივი. ნუ არა, ნუ ეს უნდა იცოდეს ელემენტარული რაღაცები ასეთ ადამიანებო, რა ანუ რა არის ეს, მაგრამ მე შენც არ გისმენენ და პირიქით თუ პირიქით ცოტა ზემოდან გიყურებენ, ცოტა არ იყოს. აა გამახიზიანებელია. არის, მაგრამ ცოტა გამახი. ნუ ყველანი ვწდილობთ, ჩვენ გზაზე ვიაროთ. ყველანი ვწდილობთ, იყოთ კარგები, მაგრამ რამდენიც ჩვენ შეგვიძლია, ხა პატარა შეცდომები და პატარა გამახიზიანებები და რაღაცები. სწორედ რომ გვეხმარება რომ ვიაროთ ამ სწორ გზაზე ეს გარდაული მომენტია და ამიტომ
ყოველთვის უნდა გადაილახოს ეს სიყვარულით, ეს როგორც ეს სიყვარული, ესე იგი ერთმანეთთან თანაცხოვრების და ერთმანეთისთან კარგად თანაცხოვრების მოტივით და მიზან დასახულობით. ხო. და შემდეგ აი ეს ის ზარი რო შემოაქ აგამბეს ის ამბობს რომ სწორედ აი ამ ზარში შესაძლებელი ხდება ყოველგვარი ფორმის და ყოველგვარი ახლის გაჩენის, მაგრამ არ უნდა დაგოვიწყდეს რომ ეს რამე თუ კი მიიღებს თუ არა ფორმას, ესე იგი ამ ქაოსში, ამ ანარქიაში, ანარქია სიტყვა ხო იმას ნიშნავს, ან არხო ბერძნული სიტყვაა და ესე იგი უთავობას, უსაწყისობას ნიშნავს, უმოთავეობას, ესე იგი არავინ არ აყავს გამგებლობას, ესე იგი გამგებლობის მოთავის არხი არის საწყისი რა, წყისი, ნუ საწყისი ალბათ წყის წყარო ალბათ რა, წყაროსთვალი პიჟი, ბერძნები მაგასაც ხმარობენ, არხი კე პიჟი წყაროსთვალი რა, ან თვითონ წყაროც საწყისი, ალბათ წყება, წყობა არის, შეიძლება წყობა არის ხო რაღაცის რაღაცაზე დაწყვა, ესე იგი პირველი რაღაცა საწყისი წყობის, ან პირველი წყაროსთვალი რო ეძახა, წყარო და წყაროსთვალი ერთმანეთისგან არ განსხვავდებიან, მაგრამ წყაროსთვალი მაინც წყაროსთვალია რა, საიდანაც წყალი ამოდიდით, ეს ნაკადული წყარო ამოედინება ამონაკადულთ. ხო და მას შემდეგ რაც ის ამონაკადულდება, ესე იგი რამე თუ შეიძენს თუ არა რაღაცას, ის იმწუში უკვე ითხოვს ფორმას. და ვინ არის ამ ფორმის მოთავე? ისევ ის ტრანსცენდენტული ღმერთი. ესე იგი ანარქია, აი ეს რამე თუ ითხოვს არქეს, ესე იგი საწყის. მაგრამ ეს ხდება მუდმივად. მუდმივი ვარდნა ამ რამეთუში. რამეთუშია თუ რა ქვია, მასშტაბამში. მუდმივი ვარდნა ამ ბზარში. ესე იგი რაც არ უნდა შეიქმნას, უკვე გაფორმდეს რაღაცის სახის მიხედვით, რაღაცის ლოგოსის მიხედვით. წესსახის მიხედვით, გვარწესის მიხედვით. რაც არ უნდა შეიქმნას, რაც არ უნდა გაფორმდეს ამათ. ხო, ის იმ წავშივე უნდა გატროპოსდეს, ესე იგი გვარსახებდეს, რაღაცა ფორმა მიიღოს. ეს მუდმივი ენერგიული მდუღარება და დინება. ამე თუ არის ძალიან გადამდინარე, ძალიან ფეთქავი რაღაცა, მაგრამ ეს თავისთავად მაინც გუბისხმობს იმ ტრანსცენდენტს. აი ეს ის არის, რაც გაგამდენი მერიციდულს აჩვენოს მაინც რო საბოლოოდ ჩვენი ეს დასავლური პოლიტიკური აზროვნება მაინც საბოლოო ჯამში მიდის აი ამ ქრისტოლოგიურ თუ რა ქვია ტრიადოლოგიურ თეოლოგიურ საწყისებზე რა, და უბრუნდება მას. და ამიტომაც იგი ამითი ეთყოლათ მაინც არ თქვა შემოკავებულია, როგორ უნდა გამოვიდეთ აქიდან აგამბენი არ ამბობს, მაგრამ ის უბრალოდ ამას აღწევს. აი ხო და აი ტექსში, მეორე ტექსში, მაქსიმეს ტექსტი რო გამომიგზანა ტერტერ გევარქიმ, ტერტერ გევარქიმ იგი ესეთი რაღაცა წერია: ტის ანთროპის ფეოს გინეტე. ეს ფრაზა ედიშერს აქვს თარგმანილი როგორც რომ ადამიანებში იყოს ღმერთი, იყოს აქ ეს გინეტე. ტერტერა მეუნება ეს გინეტეო იყოსოთ კი არ უნდა იყოსო, პირდაპირ ესეთი ზმნის განკაცდება ღმერთი ადამიანებში, განკაცდება ესე გინეტე. გინეტე არის ხდება, მაგრამ ხოდომილება ბერძნულად არის გეგონოს. და ამ სიტყვას გინეტეს, გეგონოს, იენისი, აქ ესე იგი დაბადება, შექმნა და ეგეთ რაღაცებს ბერძნულში აქ აი ეს გინეტე, ინონ ვხდები, ხოდომილებ. და იენეტე უნდა ითარგმნოს ღმერთი ადამიანებში ხდებოდეს, ხდებოდეს. ისმინ
ხდებოდეს. ხდომილობდეს. ხდომილობდეს. ეს როგორც ხდომილება, რა არის ეს ხდომილება, როგორც გითხარით, აი სწორედ ჩავარდა. აი როცა აი ამ ქაოსში რაღაცა მოხდება. ხდომილება იქცევა ის აი ამ ანარქიაში, ხდომილება იქცევა. ის რაც არის, ის ყველაფერი არის ხდომილება. ივენტ, მოვლენა, რომელიც წინასა განსაზღვრული არაფრით არ არის. ედიშეს ამ თარგმაში ეს ხდომილება სხვადასხვანაირად აქვს თარგმნილი, რა და თვითონ ტექსში ინეტე, ინესი, ინეტე ბევრნაირად მეორდება. და ეს შემთხვევით არ უნდა იყოს მაქსიმისთვის, რომ ის აი ამ სიტუაციაში იყენებს ამდენ ინეტს და იმავე ფუძის სიტყვებს. სხვადასხვა მიმართ ეს მაქსიმუმს ახასიათებს სხვაგანაც ჩემ დისერტაციაში მაქნას. ესე იგი რაღაცის გზნობა აქვს მაქსიმეს, თორემ ეს ფილოსოფიური გზნობაა, რომ აი ყოველთ ამ მოვლენასთან, ხდომილებასთან მიაჯაჭოს აი ეს თეოლოგია ლოგოსებისა და სამების და ღმერთის ბუნების შესახებ. და აი ეს ედიშერის თარგმანში ვერ ჩდება. მაგრამ ეს თითიდან გამოწოვილი საკითხებია ჩემს მიერ. ესე იგი ეს ჩემი გემოვნების ამბავია და სწორეზე არასწორეზე ვლაპარაკობ.